დავალი. მოგესალმებით ყველას. დღეს გმიზადებთ უგებრელეს და უმარტივეს რაღაცებს. დღეს ჩვენ და მოამზადოთ 4 ყველის პასტა და 4 ყველის პიცა. გადავიდეთ როლები, პასტას აკეთებს კეთო და პიცას ვაკეთებ მისუმდებლეს რომელი. ხალხშეს ეს კერძები არის საკმაოდ ძვირი სიამოვნება რესტორნებსა თუ კაფე ბარებში. ამიტომ ჩვენ გასავლით სახლში როგორ უნდა მოამზადოთ ეს ყველაფერი ძალიან მარტივად, ძალიან ეკონომიურად და რაც ყველაზე მთავარია, ყველა დარჩება აღთავაებული. და ცომის მოზე 500 გრამში 1 სუფრის კოზი საფქვარი და დაახლოებით 5 სუფრის კოზი ზეითუნის ზეთი. ვამატებ დაახლოებით 200-250 გრამ წყალს. ჩვენი ცომი დაახლოებით საათი საათნახევრის განმავლობაში თილადილას უნდა დავასრულოთ. აი როგორ გამოიგურო ეს 3-4 საათში. სანამ არ ჩვენდებს თავის პიცას, მე ავადობე წყალი და უნდა მოხარშე ეს მაკარონი. ჯობს კომფორტს ქმნის ის, რომ ჩვენ არც ერთი ყველის კიბა არ გავჭირვებია. ევროპროდუქტის მარკეტში ვიგებთ აბსოლუტურად ყველაფერი. ჩვენ ვიყენებთ რას? ობიან ყველს, პარმეზანს აუცილებლად, მოცარელას და გაუმდას. და მე მინდა გითხრას, რომ ყველა ყველი თქვენი სურვილი შეგიძლიათ შეარჩიოთ გარდა ორი ძირითადი წამყვანი ყველისა, რომელიც არის პარმეზანი და ობიანი ყველი. Yes. იმისთვის, რომ ეს არის ჩვეულებრივი ყველის გაფავ აქციო უგემირებელ სოუსად, მე დამჭირდება 250 გრამი ნაყები, 50 გრამი გაუმდა, 50 გრამი შეიძლება ცოტა მოცარელა, 50 გრამი ობიანი ყველი, 50 გრამი პარმეზანი. მე კიდე ქეცდები, გასაუბრეთ ყველა ფერი მჭირდება განუსაზღვრელი რაოდენობით, რაც მეტი მიგვიგებს. სანამ კეთო ნაებში ალბობს ჩვენი ყველის სიმდიდრეს, მანამდე მე უნდა მივხედო პიცას, ხო კეთო? ცოლზე პირველებში მიდის ყველის საყვარელი ძალიან მარტივი კომბინური სოუსი, მერე ვიგრიგობით მოცარელა, გაუდა, შემდეგ მიდის პარმეზანი, ქენ ალბათ უთებთ მე თანაგამისა. და ბოლოს მიდის მისი მიგდებიესობა ობიანი ყველი. მაქსიმალურად ვახურებ ღუმელს წინასწარ და გახურებ ღუმელს შედის 7 წუთი მეტი არა. წავალ. მე უკვე სინჯავ. ნახე, ნახე აგრამა. მეც ძალიან კარგი გამაქვს ღმერთო ჭებო. Come on. იდეალურის თავი იზეზი არის კარგი და ხარისხიანი ყველი. თქვენი ფანტაზიის თვიარად. აი ახლა დააჭიროთ, აი ამ რგვალ რაღაცას უნდა დააჭიროთ. იგი და გამოიწეროთ ჩვენი არქივი, რომ ნახოთ ბევრი ძალიან გემრიელი ვიდეო. შემოგვიერთდით Facebook-ზე და იყავით ჩვენთან ერთად. Arrivederci. ერთი სუფრის კოვს. ვიცხებთ ხუდას. Sorry. ვიცხებთ ხუდას. ვიცხებთ 500 გრამი ქვია. ჩვენ დღეს ვამზადებთ 4 ყველის პასტას. ოპერატორმა განაცხადა ეს.